მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. დღევანდელი ვიდეო მინდა გავაკეთო თემაზე, თუ რა უნდა გავითვალისწინოთ და როგორ უნდა მოვიქცეთ ორქიდეების შეძენისას. ეს შეკითხვა რამოდენიმე ჩემმა ვირტუალურმა მეგობარმა დამისვა და მეც დაფიქრდი, რომ შესაძლებელია ამ თემაზე ვიდეოს გაკეთება და ორი ვარიანტი არსებობს: გავაკეთო ეს სახლის პირობებში, ან მივიდე შეძენის ადგილზე, იქ სადაც ორქიდეები იყიდება და იქ ჩავწერო. მე ავირჩიე მეორე ვარიანტი, ვინაიდან არ ვიცოდი როგორ აღიქვამდა ჩემს მცდელობას პერსონალი, მომიწეს ჩურჩურით საუბარი. ისეც მისამოთხე. ახლა უნდა მოვწეგნო ორქიდეა, რომელიც არ მაქვს და წავიყვანო ჩემთან. იდეაში დიდი სიამოვნებით წავიყვანდი ყველას, მაგრამ ესე არ გამოვა, იმიტომ რომ მე ახლა იმ ფაზაში ვარ, რომ მიმაქვს ის ორქიდეა, რომელიც არ მაქვს, ან შეფერილობა, ან ყვავილის ფორმა, ან სახეობა. ეს არის მთლიანად ყველა ფალენოფსისი და ახლა მე მოვძებნი ისეთ ორქიდეას, რომელიც არ მაქვს და მერე აგიხსნით, როგორ უნდა შევარჩიოთ ჯამთელი ორქიდეა. ჯერჯერობით ძიების პროცესში ვარ. აქ ძალიან ბევრია და ყველა მინდა. მგონი ავარჩი ორქიდეა, რომელიც მომწონს და რომელიც ჯერ არ მაქვს. და ახლა მე თქვენ გეტყვით, როგორ უნდა შევარჩიოთ ორქიდეა. ესე იგი, დავიწყოთ ყვავილიდან. მას ცოტა მოწყენილი ყვავილები აქვს, მაგრამ არა უშავს. ეს უბრალოდ იმის გამო, რომ ცოტა სხვანაირ პირობებში მოხდა. თვითონ თუ კარგად დააკვირდებით, ყვავილებს აქვს გარკვეული ბზინვარება. თუ ორქიდეის ყვავილი ბზინავს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯამთელია. ასევე თუ ბევრი კოკრები აქვს პერსპექტივაში, ესეც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენთან იყვავილებს. შემდეგი ყვავილის ღეროს თლიანად არაუშავს, გადავდივართ ფოთლებზე. ფოთლებიც საკმაოდ ჯამთელი აქვს, ხასხასა მწვანე ფესვებიც. კარგი იქნება თუ მოიხმარიებთ ყნოსვას. თქვენ ისნებართ, თუ უბრალოდ დავძაბავთ ჩვენ ყოსნას და ნამდვილად არ აქვს ობისონ. და შემდეგი ეტაპი არის ფესვების დათვალიერება. საკმაოდ ჯამთელი მწვანე ფესვები აქვს და ქვეშიდანაც ნახოთ, აქ რამოდენიმე ფესვი გაფუჭებულია, მაგრამ ეს უბრალოდ ის ფესვები, რომელიც გარეთ არის. აქაც გირჩევთ, რომ უყნოსოთ ხოლმე. ხო, უცნაურია, მაგრამ სუნიც ბევრ ამეს კარ ნახობს. იდეაში ჯობია, რომ დათვალიერება დავიწყოთ ფესვებიდან. ამას საკმაოდ კარგი ჯამთელი მწვანე ფესვები აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ორქიდეა, ნუ შეგვიძლია დავასკვნოთ, ორქიდეა ჯამთელია. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ, ჯოხზე აქ რაღაც თეთრი ნადებივით. ეს იმას მომასწავებს, რომ ამ კონკრეტულ ორქიდეას გაჩენილი აქვს თეთრი ხავსივით. მაგრამ რა კი ვიცი რა და როგორ გავაკეთო, არ შემეშინდება ამ ორქიდეის სახში წაყვანა. მოკლედ, ჩემი აქ შემოშობა შეიძლება ეს მეორე ულამაზესი გოგონა სასწაული შეფერილობით და ვიწყებთ ისევ ყვავილის დათვალიერებას. გაცილებით კარგ მდგომარეობაში აქ ეს ყვავილი, ვიდრე ჩემს პირველ შერჩეულ ორქიდეას. ბზინვარებაც აქვს, კოკრებიც აქვს, დათვალის კოკრები. ნუ პერსპექტივაში ამან უნდა იყვავილოს კიდევ ჩემთან. ღეროც კარგი, ღეროც კარგი, დავათვალიერებს ზრდის წერტილი, შრალი კარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფესვები. აქ ცოტა მომჩმარი საჰაერო ფესვები, მაგრამ არაუშავს. რაც მთავარია, რაც არის ქოთანში, სუბსტრატში, ეს ფესვები არის კარგი. ქვემოდანაც შევხედოთ, ეს ფესვებიც არის ჯანსაღი. ადგილ-ადგილ
ცოტა და სიშავი აქვს, მაგრამ ეს უბრალოდ შეიძლება დაზიანების ბრალი იყოს. რაც ჩანს, ეს ფესვები არის ჩანსახი. ქოთანი არ არის მწვანე, ხავსით დაფარული. Ну, მოკლედ, ეს გოგონაც მომწონს. ასე რომ ორი ძალი ორქიდეა მოვიტაცე. ორი ულამაზესი შეფერილობის ორქიდეა. ვაღიარებ, რომ ჩემს დაავადებას უკვე ძიმე კლინიკური ფორმები აქვს. და ვარ ძალიან ბედნიერი, რომ არის ორი ულამაზესი ორქიდეა უკვე ჩემს ფლობელობაში. ახლა წავალ სუკულენტებს დავესხები თავს და მათაც შევიძენ. მაგრამ რა კი ეს არხი? ჯერჯერობით მხოლოდ ორქიდეებს ეხება, მე მხოლოდ ორქიდეებზე გავამახვილებ ყურადღებას. რა თქმა უნდა, მოუშველია ჩემი ყნოსვა, მხედველობა და რაც მთავარია, მეგობრებო, დაათვალიეროთ ფესვები. თუ თქვენ გაქვთ იმის დარწმუნება, რომ ყვავილის შეფერილობის მიუხედავად ფესვებს მოულით, თუ ისინი დაავადებულია, ეს თქვენი ნებაა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორქიდეას ფესვი ქონდეს კარგ მდგომარეობაში. დიაგნოზი არის დიაგნოზი, როგორცაც ჩანს მართლაც და ქრონიკული. ეს ორი გოგონა წამოიყვანეს სახლში და ეხლა მინდა კიდევ გაჩვენოთ, მაგრამ რას ვაკეთებ? ჯერჯერობით შევეცდები მაქსიმალურად შევიკავო თავი და ცალკე ერთი დღეღამე მაინც მყავდეს каранტინში. ძალიან ძნელია გაუძლოთ ცდუნებას, რომ არ შემოაცალო ეს შესაფუთი ცელოფანი, მაგრამ მაინც ალბათ აჯობებს, ალბათ არა, აჯობებს, რომ ეს ორი ორქიდეა ერთი დღეღამე მყავდეს ცალკე каранტინში თავისი შეფუთვით. წინა ფრაგმენტში ვთქვი ახსენე, რომ ერთ-ერთ ორქიდეას, რომელიც შევარჩიე ულამაზესი შეფერილობის, ჯოხზე და არაყვავილზე ჰქონდა თეთრი ნადები. პარალელურად როცა მეორეს ვეძებდი, ვფიქრობდი, გამერისკა თუ არ გამერისკა. მე მაქვს ის დარწმუნებულება, რომ შემიძლია ორქიდეის, ესე რომ ვთქვათ, გამოჯანსაღება და მოკაჩვა, მაგრამ ვიმეორებ, რაკი სხვა ორქიდეებიც მაქვს, მაინც სიფრთხილეს თავი არ სკივა და არ გავრისკე. რასაც მეგობრებო გირჩევთ თქვენ. თუ თქვენ გაქვთ იმისი არსენალი, შესაძლებლობა, რომ ორქიდეებს უმკურნალოთ, მე ვიცი ეს რას ნიშნავს და მე თვითონაც მომიტანია ესეთი ორქიდეა, რომელსაც სიცოცხლის ნიშანწყალი ცოტა აქვს და მკურნალობ, პროცესში ვარ ახლა და რას ვამბობ, თუ თქვენ გაქვს ამ გაქვთ ამისი დარწმუნებლობა, თქვენი ნებაა, მაგრამ მე მაინც თავს შევიკავებდი, გირჩევთ თქვენს, რომ თავი შეიკავოთ, თუ ორქიდეას აქვს ხავსი, თეთრი ნადები ან შავი ნადები, არ წამოიყვანოთ და თუ წამოიყვანთ, მაშინ ხანგრძლივი каранტინი უნდა ჩაუტაროთ. მე იმედი მაქვს, რომ 24 საათის მანძილზე გავუძლებ ცდუნებას და ამ ორქიდეებს არ გავხდი ცელოფანს, იმიტომ რომ ირჩენია ადაპტაცია გაიარონ ცელოფანში, აქ რაღაც გარკვეული სინესტე მიკროკლიმატივით არის და ერთბაშად გახდა მათ სტრეს უფრო გააღრმავებს. მაგრამ ხო გეუბნებით, ძალიან ძნელია ამ ცდუნებას გავუძლო. შემდეგ ფრაგმენტს ჩავწერ იმის შესახებ, თუ როგორ გავხდი ამ ორქიდეებს ცელოფანს და კიდევ ერთხელ დავათვალიროთ ეს ორქიდეები და დავიმახსოვროთ ის წესები, რომელიც უნდა დავიცვათ ორქიდეის შერჩევისას. ჩემი ახალი ულამაზესი გოგოები, და რომ გითხრათ, რომ თავი შევიკავე და 24 საათის მანძილზე არ მოხსენი ეს შესაფუთი ცელოფანი, მოგატყუებთ, მოვახიე, რომ უფრო კარგად გადამიღო სურათი, მაგრამ ბოლომდე არ მომიხსნია. და ახლა მინდა ჩავწერო ამ ცელოფნების მოცლის რიტუალი. ზოგადად მწარმოებლები ამ ცელოფანში სწავლობენ ჯერ კიდევ პატარა კოკრებიან ორქიდეას და ეს ეხმარება არა მხოლოდ უსაფრთხოებისათვის, რომ რაღაც არ მოტყდეს, არამედ იცავს ესეთი ინტენსიური ნაკადებისაგან, ამ ცელოფანში გროვდება კონდენსატი და ეხმარებ ყველაფერი ორქიდეას, რომ რაღაცნაირად საკმაოდ რთულ სიტუაციაში, მაშინ როდესაც ქარხნიდან მომხმარებლის დაახლოამდე მოუწევს მოგზაურობა, გადაიტანოს ყველანაირი მექანიკური ზემოქმედება. მაგრამ ბუნებრივია, როდესაც სახლში მოგვაქვს, უნდა შემოვაცალოთ ეს ცელოფანი. მე დაკვირვებული ვარ, რომ უმეტეს ორქიდეებს, როდესაც ესეთი შესაფუთი მასალა აქვს, აქვთ ხოლმე პეტერა ნასრუტები, აქ
საერო, მაგრამ ქონდა ისეთი შემთხვევა, როცა ეს ნასრუტები არ ქონდა. Ну, რა თქმა უნდა, ჯობია რომ იყოს ნასრუტები, რომ ორქიდეა მისუნთქოს. ხა წარმოგიდგენიათ, რომ მოვიტანე 24 საათი როგორღაც მოვითმინე, ასე რომ თქვათ, მქონდა каранტინში მყავდა ეს ორი გოგო და ეხლა უნდა შემოვაცალო. ბუნებრივია, როგორც კი ეს შესაფუთი მასალა მოსწრება, მასზე გავლენას იქონიებს უფრო აქტიური ჰაერის ნაკადები, ვიდრე მანამდე იყო. ეხლა მე შევეცდები, რომ მოხსნა ეს ცელოფანი და კიდევ ერთხელ გავიაროს თემა, თუ როგორ უნდა შევარჩიოთ სწორად ორქიდეა. ამაზე უკვე ვისაუბრე წინა ფრაგმენტებში, მაგრამ ეხლა, როდესაც ამას მოხსნი ამ შესაფუთ მასალას, უფრო თვალნათლივ გამოჩნდება, თუ რამდენად სწორად შევარჩიე ჩემი გოგონები. ერთი სადაც ქონდა ერთი ყვავილი დამჭკნარი, ამ ხნის მანძილზე სხვა ცვლილებები მე მათთვის არ შემიჩნევია, არც ყოველთვაში კარგად მოიქცნენ. ეს ორქიდეები ხა სპეციალურად მაგ გამოტანილი ისეთ ნათელ ადგილზე, რომ კამერისათვის იყოს რაღაცნაირად აღქმადი, მაგრამ სინამდვილეში მე მათ ზიან ადგილზე არ დავდგავ. ვეცდები შემოვაცალო ეს შესაძლებელი მასალა. ფოთლები ძალიან კარგ მდგომარეობაში. ახლა შეხედეთ, რასაც ვამბობდი. ანუ წარმოებლებს უვლიან ბუნებრივია და მაღაზიაც, რომელიც ამ ორქიდეებს ყიდის, უვლის და წავს. ბუნებრივია, რომ როგორც არ უნდა ვეცადოთ, ჩვენი მოვლის პირობები, ანუ სახლში, უკვე სახლში ჩვენთან მოვლის პირობები იქნება განსხვავებული. ეცდები მოაცალა. აი ეს არის ჩემი ორქიდეა და დავაგულეთ ახლა ფოთლებს. გადასარევი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ვარჩია, აი ეს არის ის, რაც გამომეპარა. ეს ფოთოლი არ შემიმჩნევია, სანამ არ მოხსენი ცელოფანი. ფოთოლი კარგ მდგომარეობაშია, მე მას არ მოვაჭრი, იყოს ესე. ფესვების კარგ მდგომარეობაშია. მომწონს მოკლედ და რაც გვემართება ხოლმე, როდესაც ორქიდეას ვიძენთ, ვწყავთ. არა მეგობრებო, ორქიდეის მორწყვა განსაკუთრებით შეძენის შემდეგ არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული შეცდომა და ამის შესახებ თქვენ ინფორმაციას ნახავთ ზედ და მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახელის ნიშანი და ეს არის ლინკი სხვა ვიდეოზე. თუ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ დააჭიროთ და გადავა ამ ვიდეოზე. მე მას ბუნებრივია არ მორწყავ და ვადროებ მაქსიმალურად, რაც შეიძლება. დაგეგმილი მაქვს 3 დღე, მაგრამ მე ვნახავ, სანამ კარგად არ გაშრება სუბსტრატი, მე ამ ორქიდეას არ მორწყავ. მეორე ორქიდეასაც მოვაშორე შესაფუთი მასალა და ისიც გადასარევ ფორმაშია. ეს არის ჩემი მეორე გოგონა. გადასარევი ფერი. ერთი ყვავილი ჰქონდა მომძრალი. ნახეთ რა ლამაზი რამეა. ეს ფრაგმენტებში ნახავთ, რომ პირველად რო შევარჩიე, ის მცენარე მერე უკან დავაბრუნე, იმიტომ რომ რაღაცნაირად მაინც თავი გადავაზღვიე, რომ ის ნაცრისფერი, უბრალოდ თეთრი ნადები, რომელიც ჰქონდა ჯოხზე, ეს იქნებოდა ალბათ დაავადებული სულ ცოტა ჯოხი და შესაბამისად ორქიდეაც გავრცელდებოდა სხვა ორქიდეებზე. Ну, არ ვიცი, ძალიან მენანება, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ყვავილი იყო, მაგრამ ეს იყო გადაწყვეტილება, რომელიც მივიღე. ამ ბირკებს მოვაცლი. ნახავთ ინსტრუქციას. ჩვენ ამ ინსტრუქციებზე ვისაუბრეთ. თითქმის ერთ და იგივე უწერია ყველა წარმოებას. ოღონდ ზოგს აქვს მითითებული, რომ ყვავილები უნდა მოვაჭრათ, ზოგს არა. ხო. დავათვალიროთ კიდევ ერთხელ ფესვები და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ როგორ უნდა შევარჩიოთ ორქიდეას სწორად. როდესაც მე შევიძინე, დავიწყე ყვავილებიდან და ვთქვი, რომ ჯობია ფესვიდან დავიწყოთ და მართლა დავიწყოთ ფესვებიდან. მიუხედავად იმისა, რომ შესაფუთ მასალაშია, მაინც ცელოფნიდან თუ რა მდგომარეობაშია ხოლმე ფესვები. როგორც ესე არის მორწყული, იშვიათად რო იყოს ყვავილი მოურწყავი და ამიტომ ფესვები არის როგორც წესი მწვანე. შეიძლება იყოს მოვერცხლის პრომეთეთ რომ, მაგრამ ეს არაუშავს ალბათ გაშრა. ანუ აი ესეთ გამჭრიოლე ქოთანიდან უნდა ჩანდეს ჯანსაღი ფესვები. ერთი შეხედვით რთულია განსაზღვროთ, არის თუ არა ფესვი ჯანსაღი, მაშინ როდესაც არის მორწყული. მაგრამ აი რაღაცნაირად შეფერილობა გვეტყვის. როგორც გეუბნებით, არის ან მწვანე, ან ღია მონაცრისფრო მოთეთრო, მაგრამ
არა ჯანსაღი ფესვები არის ხომ ესე და ჩუტულივით და უფრო მომყავისფრო ესე რომ ვთქვათ. ეხლა აქ თითქოს რამოდენიმე ესეთი ფესვი აქვს, მაგრამ შეიძლება ეს უბრალოდ დარგვის დროს დაზიანდა და მოიჭეჭყა, სულაც ანიშნავს იმას, რომ ეს ორქიდე არის ალათ. აუცილებლად უნდა შევხედოთ ქვეშიდან, აუცილებლად, მე არ ვიცი ახლა აქ რა გამომივა. აქედანაც ჩანს ჯანსაღი ფესვები. არის ხოლმე რომ გამოყოფილი შეიძლება ჰქონდეს რომელიმე, რომელიც არის დამპალი. მაგრამ დამპალია იმიტომ, რომ ნუ შენახვის, ტრანსპორტირების და შემდეგ მოვლის პირობები არ არის დაცული. თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ, მეგობრებო. ესეთი ფესვები შეიძლება მოიჭრას და აუცილებლად უნდა დამუშავდეს. ანუ ფესვები დავათვალიერეთ, არის კარგი. ახლა ვეცდები, რომ კამერა მივიტანო მაქსიმალურად ახლოს, ისე რომ ხილვადობა არ დაიკარგოს. და შემდეგ რამეზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. მაშინ როდესაც მცენარე შეფუთულია, თვალს უჭირს ეს პრობლემა ადეკვატურად აღიქვას, ეს ერთი თემა, და მეორე, როდესაც მცენარე ძალიან ლამაზია და ბევრია, ემოციები გვჭარბობს და შეიძლება ყურადღება მოვადუნოთ. რა თქმა უნდა, ახლა ცელოფნის გახდას იქ არავინ, გახდეს უფლებას ჩვენი არავინ არ მოგცემს, მაგრამ უნდა კარგად დავაკვირდეთ. მე მცენარე გამოცვალე, იმიტომ რომ ჯოხსა ჰქონდა ესეთი ნადები, მაგრამ როდესაც ნადები ექნება ან субსტრატს, ან ფესვებს, ან ფოთლებს, იცოდეთ, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა. ნადები ესეთი რთვილივით თუ გინახიათ, აქვს ხოლმე დადებული, შეიძლება იყოს თეთრი, მონაცრისფრო, მოყვითალო, მოყავისფრო და შავი. ყველა ეს ნადები მიუთითებს იმაზე, რომ მცენარე არის ალათ. თუ ესეთ რამე შეამჩნევთ, იღავით ფრთხილად. გამოცდილი ორქიდომანები ალბათ გაბედავენ და წამოიყვანენ ესეთ მცენარეს, იმიტომ რომ აქვთ ამისი გამოცდილება, რომ გამოაჯამთელონ, მაგრამ ჩვენ მოყვარულებმა ალბათ ჯობია, რომ თავი შევიკავოთ. ახლა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ნადები არ გვაქვს. ასეთი გადაჭრილი ღეროების, ნუ შეგეშინდებათ, ეს არის უკვე დაყვავილებული საყვავილე ღერო. და ეცადეთ, რომ არ გამოგეპაროთ ეს პრობლემა. ყველა ამ დაავადებას თავისი მკურნალობის განსხვავებული მეთოდი აქვს და გვჭირდება გარკვეული გამოცდილება. და თუ მაინც აღმოჩნდა, რომ ესეთი მცენარე შევიძინეთ, მაშინ რა თქმა უნდა საუბარია ხანგრძლივ კარანტინზე, იმიტომ რომ სხვა მცენარეები, სხვა ორქიდეები და სხვა ოთახის ყვავილები არ დაგვიავადდეს ამ დაავადებით. ძალიან ბევრი ორქიდეას აქვს ესეთი საჰაერო ფესვები, გადასარევი ეს. ფოთლებიც კარგ მდგომარეობაშია, ყარი არ არის დაკუჭული. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ როდესაც მოხსნით რაღაცნაირად, მაშინ ამჩნევს თვალი, რომ ცოტა შეიძლება ფოთოლი იყოს დაკუჭული. ღეროც ძალიან ძალიან კარგი და ყვავილი. ანუ როდესაც ჩვენ ვარჩევთ ყვავილს, მნიშვნელოვანია აქვს თუ არა ყვავილის კოკრები. მე მიყიდია ესეთი ყვავილი, რომელსაც კოკორი არ ქონია, იმიტომ რომ ეს ყვავილი მომწონს და ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს მეორე სახლში რამდენ ხანს იყვავილებს. მე იმედი მაქვს, რომ მეორე წელს, მესამე წელს ეს ორქიდე აყვავდება და გამახარებს. თუ ბევრი კოკორი აქვს, ну თეორიულად ეს ნიშნავს, რომ იყვავილებს სახლშიც. არის ხოლმე, რომ აი აქ ადგილებზე არის მოტეხილი. ხლაც ერთ ჩემ ორქიდეას ესეთი ადგილი არ აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ყვავილმა დაიყვავილა მოძრო. მე რა, ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესია. ორივე ჩემს ორქიდეას აქვს კოკრები და სულ თქმულობ იმედით, რომ ეს კოკრები ჩემთან გაიშლება. ძალიან ხშირად ისმის ხოლმე საკითხი, გადარგოთ თუ არ გადარგოთ ახალი ორქიდეა. მე ვთვლი, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, რომელიც გარკვეული არგუმენტებით მაქვს გამყარებული და ეს არის უბრალოდ ცალკე ვიდეოს თემა და ამის შესახებ მე ახლა აქ არ ვისაუბრებ. ორივე ორქიდე არის ძალიან კარგ მდგომარეობაში. როდესაც შეგნებულად შემიძენია ორქიდეა უფრო ცუდ მდგომარეობაში და დაავადებული, ან დამჭკნარი, რა თქმა უნდა პირველი რასაც ვაკეთებ, ვრგავ. მე ამ ორქიდეებს არ ვუპირებ გადარვკა, იმიტომ რომ ყვავის გადასარევ ფორმაში არც ფოთლებს შევეხები. ერთი კვირის შემდეგ დავმუშავებ მათ ქარვის მჟავით, იმიტომ რომ გადაიტანო კარგად სტრესი და ადაპტაცია. რატო არ ვაკეთებ ახლა? იმიტომ რომ ყვავილი კარგ მდგომარეობაშია. ეს არის ჩემი გადაწყვეტილება და როგორც წესი ამართლებს ხოლმე, იმიტომ რომ გადავრგე ერთხელ და გამებუტა და დღემდე გაბუტულია ის ჩემი ორქიდეა მიქსი, ფანენოფსისი მიქსი. ის ღადამჩენია, მიუჩინო ამ გოგოებს თავისი ადგილი ჩემს კოლექციაში. ესეც ასე, მიუჩინე თავისი ადგილი ჩემს ახალ გოგოებს კოლექციაში.
და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ძალიან მომწონს. მეგობრებო, თუ თქვენთვის სასარგებლო აღმოჩნდა ეს ვიდეო და ეს ინფორმაცია, რომელიც გაგიზიარეთ, შეგიძლიათ დამილაიქოთ. ასევე მოხარული ვიქნები თქვენი გამოცდილების შესახებ შევიტყოთ, მოგწერეთ თქვენი შენიშვნები, რეკომენდაციები. გამოიწერეთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახავთ სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლოს. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ მიიღებთ ავტომატურად ინფორმაციას ყოველი ახალი ვიდეოს შესახებ. გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ასე გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი. დროებით.